მეგობრებო, ახლა ჩვენ ვიმყოფებით საბურთალო სასაფლაოზე და მე ხშირად ამოვდივარ აქ ამ სასაფლაოზე ვასილ პავლეზე ჟავანაძისთვის პატივის მისაგებად და ეხლაც დღესაც ამოვედი, მაგრამ დღევანდელ ჩემს აქ სტუმრობას ვასილ პავლოვიჩთან აქვს სხვა დატვირთვაც. დღეს ჩვენ გარკვეული გადაღებები ჰქონდა, უნდა გითხრათ ერთი ძალიან სასიხარულო ამბავი. ვიწყებთ ძალიან მასშტაბურ გადაღებებს, გაკეთდება ძალიან ბევრი გადაცემა ვასილ მჟავანაძესთან დაკავშირებით, გადაცემათა სერია, რომელიც მიეძღვნება ვასილ მჟავანაძეს. ჩვენ ჰქონდა უამრავჯერ გადაცემები, მაგრამ ეს იყო კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით და დღეს ჩვენ დავიწყებთ გადაღებებს, სადაც ყველა წვრილმან დეტალს, ყველა ეპიზოდს მოვიცავთ მისი მოღვაწეობიდან, იმიტომ რომ სიცხვილია, რომ მომავალმა თაობამ არ იცოდეს ადამიანის შესახებ, რომელმაც საქართველო აღორძინა, გადაარჩინა და უამრავი რამ გააკეთა მისთვის. ამიტომ დაგველოდეთ ტელეკომპანია სეზონზე ძალიან ბევრი სასიამოვნო საღამო გელით ჩვენთან ერთად, სადაც თქვენ ნახავთ საინტერესო გადაცემებს, რომლებიც ეხება უდიდეს ქართველს ვასილ პავლეზე მჟავანაძეს.